თვითონ გათამამებულა შუაში მოქცეული რამოდენიმე წოდი. ზევი ხატოს ზევით ასეული. ჩაფიქრებული ხარ. ყვავილობა მიწიკობას შესწირდება. იომი დააქროლა და ფიქრებიდან მცირე ხილით გამოაკვირდა. გაერი ღრმად შეისვინა. ჰესიამოვნა ზის სხივებ დასიწყოს გრილინიავი და მადრიელი. ნიავს გამოელაპარაკა. კიდევ კარგი. შენ მაინც გამოჩდები ხანდახან, მაგრამ ჩემი მომკითხველი კაცი შვილი ხომ არ დაიარება ამ მზიან ქვეყანაზე. ნიავმა რაღაც ჩაიგუზულა თავისთავად და ისიც გაიცავა. უყურეს, გულის დარდი წამოაჩნდა. თამასაც კი არ უნდა, რომ ჩემთან შეჩერდეს, შეისვენა. დამელაპარაკე. იშვიათაც თუ მოვა ჩემთან ვინმე. ისიც ჩემ პატარა წოდზე ჩამოვიდა ნაბობს და უმალვე დამიხვდა. ეთროვანი ვიყო. ის გაგიმებასა და მისაულებასაც ვერ ვარ. ზოგიერთმა თუ ხელი კარგად ვაჭრუყიდა და ზნეურად ეგრებით დავიწყდა, შენიო, თუთხვით და დინებით ამიკვდა. ალბათ ჩამქოლავდა კიდე ძეკლები რომ არ მისვლა. ესეც რომ მისვლა, იშვიათად. ხარადა, გული მტკივა იმაზე, რომ თითქმის სრულიად დავიწყებად მიეცა ჩემი ამხოლად სინაპრებისგან მახსოვს. ავადმყოფ, დროც, სულ მათ გვერდით ვიყავ. სინაპრების ხსენებაზე განაცხადი. ტრანსპლანტირები, სოფლის გოგონები გვერდ ჩავმით. სიცილკის კისრის მომაცინდა რამოდენიმე ყავას საყრეთ ჩამომაგდია. ახლა კი მე ვარ მიტოვებული ერთიანი. ქანები ჩემი გვერდია დამბა და გამჩერდა. განა დედა თავისი უზნეო შეუხედავენ შეურაცხაδιშვილი შეიძლება არ ვარ. აბა კარგად დამოგივი. იქნება არც კი ვარ ისეთი ცუდი თქვენ რომ გქონდეთ. მithumetes გაზაფხულიდან შემოწმამდე ხომ მაინც ვარ ზვარი. ყვილი ფოთლებით შემოსილი. იქნება ერთხელ მაინც შემოვხედეთ სიკეთის თვალები. შესაბრალის ზამთარში ვარ. როცა ყვითელ ფოთლებს დამუდობელი ქარი ძირს მომწევს. სველი, ნესტიანი წვიმა ჩამოგვეწყო. შაშანწი, გაზაფხულის პირას მოვიდა ადამიანი და ჩემი ოჯახი ალდით გაგახდა. სახლში წაიღო ყოფის შესაყოფა. მე კი ის ფესვებზე ამოყრილი. ყლოუტების ეკლიანი ძელი.